თბილისის მოდის კვირა უზეცელს პირველად ღონისძიების მთავარი ყველაზე აქტიური ჟამთა აღმწერელი ჯიჯი რეჯინი და არტ პალასის გაზეთი გახდა. ჯიჯის დებიუტი Fashion Week-ზე დიზაინერის სტატუსით შედგა, თუმცა მუშაობა არც შემდეგ დღეებში შეუწყვეტია. ფოტოგრაფების მთელი არმიის მიერ გადაღებული ნამუშევრები თავს ყოველდღიურ გაზეთში იღრის. არტ პალას სტუდიოს ყოველდღიური ეს გამოშვება, რომელიც ემსახურება რას თუ რა როგორი ჩვენებები იყო, როგორი კულისები იყო, რა ბექსტეიჯი იყო. ამისთვის საკმაოდ უნდა მეხმარება ძალიან დიდი და კარგი ჯგუფი ფოტოგრაფების.